ახალი ცვლილებები ართმევს ადამიანს სამართლის სასამართლოს უფლებას. Და ამიტომ კომისარმა თუ თქვა რომ აი მაგალითად არ ხარ წვენაში რაღაც ძლიერი გრძნობმე ამას და ჯაშნა წაგიყვანო. წაგიყვანენ და იქნა უნდა იყო. ხო, მე სასამართლოში ხო მუჩივლი და სასამართლო თავისი ჩატარდება, შენ ყაზარმაში იქნები. ალბათ იქნა უნდა ილოცო და ისე დაიცვა შენი თავი პო და აი ასე წარმოუდგენია მდგომარეობა, შენ ყაზარმაში ხარ, რაღაც ჯარში მსახურობ, როცა შენ შინაგანად არ გინდა ამის გაკეთება, ეს გარდაღაც აი ხო მარტო დაპროტესტებული გაქო ხო კონსტიტუციურად და ამასობაში სასამართლო თავის დადგენს შენ წვენის საკითხს. Რამდენ გეკუთნის ამბავს? ჩვენი სასამართლო სამბავი კიდე მოგხსენება ხო? აი თუნდაც ჩვენი სასამართლო იყოს და იქ ასე რო ხდება. ანუ აქ აი რამდენიმე კონსტიტუციური უფლების რეალიზების ხელყოფა რა. ეს იმდენად სასახა იყო, მათ შორის სახელმწიფოებრივი ერთ-ერთი რაც ესეც კი დაინახა გვია სახელმწიფოებრივი არის ძალიან აქტიური ჩვენებანაში, მაგრამ აი ეს დაინახა და ევროპის ადამიანთა უფლების სასამართლოს პრეცედენტებიც არსებობს ეს წინააღმდეგობაში მოდის და ნუ და ადამიანურადაც არასწორია ბატონო დე გენერალი ხო მოგხსენებათ და იმანაც ახსენა პარლამენტ შეიძლება წარმოიდგინოთ ჯარისკაცები არიან, რაღაცა მსახურობენ, ვიღაცა მოტივირებულია ჯარისკაცობა უნდა. და იგივე საზოგადოებაში შენ ჩასვი ადამიანები, რომელიც არ უნდა იყოს და ამ მომენტში სასამართლოში ჩიმისო არ მინდაო. ხო ხდებით რამხელა კონფლიქტი შეიძლება შეხდება, რა ტიპის ურთიერთობები შეიძლება ჩამოყალიბდეს, რა რისკები შეხდება და ამ შემდეგ და აი ეს ამაზე წავიდნენ სულიად გაუგებარი მოტივები, ну, გარდა იმისა, ჩვენ გვებზიან გავიგე, მაგრამ ჩვენ გვებზიან ეს ხო არ არის რაღაც ყველაფერი ხო არ უნდა გადააყოლო, ხო? და არა და შეეძლოთ პრო წესები ჯარი გაიკეთებინა მომხილელი, რომ ხალხი თავის ნებით მიდიოდეს იქ და არ უწევდეთ აი იმის კეთებ. ესაც დავამატებ. ა კიდევ ერთი მომენტი, რომელიც არის ამ კანონში ჩადებული, შემოდის ტერმინები, ორი ტერმინი, ეს არის არაკეთილსინდისიერი რელიგიური გაერთიანება და ფიქტიური რელიგიური გაერთიანება. Ну, რა თქმა უნდა, საფუძველი არის ის, რომ აი გირჩი იყო ასეთი. რა თქმა უნდა, ისინი ამბობენ, რომ ეს კანონში არ წერია, მხოლოდ განმარტებით ბარათში არის, მაგრამ ფაქტია, რომ იურიდიულ სივრცეში ეს კანონ ეს ტერმინები შემოდის. Ну, რა თქმა უნდა, ვინ არის იმის კომპეტენციის მქონე, რომ განსაზღვროს საქართველოში ვინ არის კეთილსინდისიერი რელიგიური გაერთიანება ან ფიქტიური ან ფაქტიური. ამიტომ ასეთი დამოკიდებულება თავშივე უკვე ქმნის იმ გაგებას და იმ განწყობას, რომ რაღაც მეორე ხარისხოვნად ხარ ჩათვლილი და კანონში შესაბამისად ყველაფერი არის ისე ჩაწერილი, რომ ეს არა კეთილსინდისიერი რელიგიური გაერთიანება იყო, თუ შენ ვერ დააკმაყოფილებ რაღაც სახელმწიფოს თუ მთავრობის იმ დღის წესრიგს, რომელიც მათ აქვს განსაზღვრული. ამის კატალიზატორი იყო გირჩისა ეს ამბავი, ხო, შემოვლითი გზა, თუმცა ამ ყველაფერს რაღაცა უფრო მეტი ღირებულებები გადააყოლეს, ვიდრე რამე ისიგეთ. ხო, გირჩი იყო მიზეზი. მე ასე ვფიქრობ, რომ შესაძლებელია ის იყოს რაღაც პრობლემა სახელმწიფოში და ამაზე საუბრობს ადამიანები, მაგრამ შენ რომ ხარ იურისტი და ხარ პარლამენტი, ისე უნდა მოაგვაროს კანონმდებლობაში საქმე, რომ ჩემი უფლებები არ დაირღვეს. მოძებნე ისეთი გზა, რომელიც მე არ შემეხება. ის ის შესაძლებაც ბატონმა ზაამმა ისაუბრა, რომ სახელმწიფომ უნდა განსაზღვროს ვინ არის ფაქტობრივად ამ კანონის მიხმართულე კანონში ეს არ წერია, მაგრამ ფაქტობრივად იხემძღვანებებს იმ თავ კანონისაც უფრო აღწერით, როდესაც საუბარია კანონის აღწერაში იმის თაობაზე, რომ შეგვიძლია გამოვიყენოთ ტერმინები ფიქტიური რელიგიური გაერთიანება და არაკეთილსინდისიერი რელიგიური გაერთიანება. იმაში შესვლა, იმ საკითხში შესვლა სახელმწიფოს, რომ აი თქვათ, ვინ დაადგინოს, ვინ არის კეთილსინდისიერი და ვინ არ არის, აბსურდია უბრალოდ და წარმოუდგენლად მიმაჩნია. ჩვენ ვიბრძოლეთ იმისათვის თავის დროზე 2011 წელს, რომ ხელისუფლებას არ განესაზღვრა, არ მოეხდინა დეფინიცია იმისა, თუ რომელი რელიგიური გაერთიანება, რომელია რელიგიური გაერთიანება და რომელი არ არის. ეს არ არის ხელისუფლების საქმე, ეს არის სახელმწიფო საქმე, ეს არის თვითგანსაზღვრების სფერო და აი ამ კანონით სარგებლობა თავის დროზე თქვათ, აი ბიბლიური გაერთიანება, ბიბლიური გირჩის ბიბლიური რელიგიის თავისუფლების გაერთიანებამ ასე მოხდა მათი რეგისტრირება, იმიტომ რომ სახელმწიფო არ განსაზღვრავს ამას, არამედ თვითგანსაზღვრების სფეროა, რაც რა თქმა უნდა არ ართმევს არავის უფლებას, რომ თქვათ, ან საზოგადოებასთან და სხვა რელიგიურ გაერთიანებას შეაფასოს, თქვათ, ან მოიწონოს, ან არ მოიწონოს მათი ეს ნაბიჯი, მაგრამ სახელმწიფოს ამის უფლება არ აქვს, ეს არის ჩვენი თქვათ პრინციპული პოზიცია. ხო შეიძლება რომ კონსტიტუციის საკონსტიტუციო სარჩელი მომზადდეს, რომელიც ამ ნორმებს შეა
ai baton, ai tolerant obișnuită, bravo, perune, bisi, instituti, mușa, sam sakitse, ram, momzades, sa construcție, sarcel, tu ar trebui, girtit, mușa, sam sakitse. A ce în Europa, sa dăm plus, sa sam sakitse, sam zadebit, ho, ce sa zadebit, ai baton, es gzacaris, ho, da, nu, la ce heba, poate alternativ, sam hodro, sam sakurs, es. Problema are că nebă pacifiste bistui, sa i odnaxe nebă pacifiste, pentru că ce zile, pentru că se pune de alternativuri, sam hadro, sam sa pune de alternativuri, sargeduba. Da, martma de bile clasis, mreuli, umreule soba, oștru și vinț alternativ, sam sa pune scadis, ali s-o martma de bile clasis, martma de bule, sam se spune, adam i-a nebă, mi-u hedă o timp, sau martma de bile clasis, ara, ca să gama cu cele pacifisturi, sam se. Es mai întâi individualul, sa că-ți hedă amitom, da. Alternativul este să folosim atât de mult corupție, uli ambau, iar mitoram forma o dată cu tot astea cu sasca scondă, lor ce tăci măguni gauli este alternativul să folosim. Ara atrialul. Ho, dar roța ce nu de să folosim să avem nedam, voi tot arcete adgli ara moș, anu că ori tu ești codexi mușa, ori stau ora sam de adam ian voi tot, dar arcete ara risca ce. Anu că ce ulu bi ara. Ara. Monitoring is realuri. Ara. Real drăși. Magali tot. Gasa cu regiune și tu magali te trăgând cu mama o să-ți snob, dar gina de arșit asla, și s-a văzut că ai zis că au știți, dar nu s-a făcut și Hrisa, azari unde am ieșenos. Da, a formă de rând, a ieșenă blo baza a formă bnin. Asta nu știu, asta dar mi-e diod. Da, asta, am asta e cu alte, atunci s-a făcut, picti uria, atunci s-a făcut. Ara, prezentarea și. Hoda, roța, sacme, sacme, ze mi-i da. Da, ambasadorii s-au adgiliat, în drumul acesta, s-au adgiliat, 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 s Iarăși, în arcul 2, da, nu seriozul. Bineînțeles, ai să te gumare obașiere. Coila si se dați verga ițoven. Rato ci dau ben, ai amaze. Ratum dat, ra politicur mizne sem sa hureba. Hoeha, es, mi tarca mu nebuli, ara, ai sruva da, ar tarca mu nebuli, ro, umrau le sova, margane, patriotism, ro, ca zgazlire baze, ar picru, meni mitro, tu ce naci ține, ro, es ramdena ce uțcov, dar ro, er ce uțcov, scos realurat, ro, ca nis, da, tau dat suti potențial zgazlire baze, da, schoa, ko e nagrad no bebia, tra schoa motivația, ra, ar is motivația, ro, am sa. Ce am uagali pot să spun? Aba o mi-gin de halchi, rato ariga de reule. Realura jari raționa e cu asta. Realura ce în tabla ce aze, tabla ce sunt în Europa, zgazli e rebaze raționa mușaurez. Ima și ara persa rachete, benga, e gheda. Rasa si se da zui rachete, benga, tan ar sa masuț hops, hel, sam tabla ce sunt în Europa, zgazli e rebaze. Ima ze ga igije, stau, e moclet, da, aba, ariane, erti ambau și hanache de amu oares, ați cerșet soale, se caragaza, absurdul comisie, da, amate, smoclet, am ohtnen costume, bine, da, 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 pirul ăsta, cum de Halchirom, el este imitarian, snobiliro, omi, agui, da, da, și doba, da, da, ima let, da, se șende, da, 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 da. Oh, anu, am încercat să-ți spun un minut. Cine ești? Cine te-a făcut? Sau rebaș bine să vezi show? Da, când mi-am lăsat să zic. Da, tân roată cu kit hetero. Cine mă rămesc cu samiz neam tristuiș. Roată cu elașe ni oficieri ertat de los de scoros. Tău își o jachit să urmează. Ești cu samiz nechteva. Da, rapa suhii cu ei. Eșo, sâmbătă do dana șaulic nebun teriam să scoargă a câteps. Aș. Și în concret un terziu sau ai rusăti romeți echla ucrainește să câteps amasro cheda. Da, amasro sajaro tribun din anbum. Da, meore, tu omi dai scop, taroba sușteva, valde, vliba, gana iara vos, mosahleo. Ai raunda gata, tu taroba umiroi ceva, iara riket, mister Halsko, ma ram, ca un chatele so, iara vis artemi sufleba uște. Rogoșele, ba, es, ai, marto es șoico de tunda. Ce chatele su coe? Kiki, tari es, ta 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 ta. Ai, cohtebi tu, arafe și lași iar. Ii, mod, cu intrat, poliție, da, ghetul, hoagri, scoagri, iar, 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 iar,
patriotული მოტივები და ძალიან განაიარა. Განაიარა. Ამ იარა სატო იღებს. Არა, ვერავინ ვერ ახსნა. ვერავინ ვერ ახსნა. ჩვენ ამაზე ხო აი ხო ცხათვე ხო ჩხუბობდით. ვერავინ ვერ ახსნა რა შეჭirdებოდათ ეს. Რა მოტივი იყო ის რომ წაართო მოქალაქეს იარა. პირიქით იქეთ უნდა დაურიგო. რა ვიცი. Და აი ხო ხდებით არაფერს რაში არის თავდაცვასთან. Და რა მოტივებია ახლა გასაგებია საჯაროდ გაცხადებული იყო რაღაც ჩვენთან ბრძოლა. Მაგრამ მე დარწმუნებული ვარ რომ იქ ბევრი რაღაც პატარა-პატარა პოლიტიკური მიზნებია. ჯერ ესეთიც აი პირადი ამბავი. Მე თავიდან რომ კანონი შემოვიდა, დავდიოდი ქართულის თემის დეპუტატად, ვეუბნები ეს რას იგიჟე ეს ასიგი და ბოლოს ეს წელს შემოვიდა, აუ სანდრო, ხო იციო, ჩვენ აქ არავინ ამას არ წყვეცო რა. შემეშვიო რა უბრალოდ. იმიტომ რომ ყველაფერი მოდიოდა ამ ხმე ღარიბაშვილის ხმები. იქ ვინც არის ღარიბაშვილის ხალხი პარლამენტში, იმას გაქონდა. დანარჩენ საერთოდ არც კი აინტერესებდა რა ხდება. უბრალოდ რა ხდება. ხო და გარდა პერსონალური ამბებისა და რაღაც საპატი არ ხო გაახარეს. წინა საარჩევნოდ გამოიყენებინა. სუსის კრეფსებში ხო გახსოვთ, იქ იყო რომ აი რამდენი წევანდელი ყავს ოჯახს, რომ აი გაწევას მის ექვემდებარება. წინა საარჩევნოდ მაგალითად აი დავშოთ რომელიღაც აქტივისტია რაღაც ოპოზიციური პარტიის. წაიყვანენ ჯარში და მე წადიდა არჩევნებში ჩაივლის. ამ პირიქით მოეტყვიან რომ თუ კარგად მოგეწევი არ წაგიყვანთ. უამრავი შეიძლება ხო. გირსებძვი. საპატიარქოს ახარებ. შენ პერსონალურ რაღაც ამბიციებს აღმაყოფილებ. პატრიოტიზმს თამაშობ. წინა საარჩევნო ინსტრუმენტს იღებ. აი ეს რაღაც ერთობლიობა რომ შეკრიბო. ეს რეპრესიებსაც ამწვავებს. ეს ერთობლიობა რომ შეკრიბო, რაღაცა მე მაშინ შეიძლება ახსნა. ანერგიულებს საზოგადოებას. ყველაფერი. ყველაფერი შეიძლება რომ უმეც უფრო მნიშვნელოვანი იყოს, ვერ ნაკლებად მნიშვნელოვანი, მაგრამ ჯამურად დავაგდე ისე რომ დავაგდა და მაგრამ თელმა ეს უკვე რამდენია? 11 თვე გრძელდება ფაქტობრივად ამ ჯაზზე საუბარი და ერთადერთი რაც ნათელია რომ აი თავდასვასთან კავშირი ამას არა. Ela perdeu a chita, ele vai com Deus.